ამასობაში რეგიონში Global TV-ის თანამშრომლებზე ზეწოლა გრძელდება იმერეთში ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენლები, მათთან დაახლოებული პირები და სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პოლიციელები კომპანიის თანამშრომლებს ხან სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებენ, ხან კი ტექნიკის განადგურებით ემუქრებიან. ხშირ შემთხვევაში ადგილი აქვს ფიზიკურ შეურაცხყოფისა და Global TV-ის მანქანიდან ტექნიკის გადაცების ფაქტებსაც. Imereti Sopel Kveda Sakarashi Global TV Shesklistanove Samokhalako Tansatsmulshi Chatsmuli Sheiraghebuli Adamianebi Gamochinden. Mat Kompaniis Tsarmomadgenleb Soplis Datoveba Moskhoves Tsinaghdeg Shemtkhovashi Ki Tsalis Gamoqenebi Daemukhnen. Adgilobrivebi Amboben Rom Sheiraghebuli Pirebi Politsiis Tanamshomlebi Arian. Ar undoda Chveni Sheshveba Ik Vitkhres Unda Tsavsuliqavit Im Sopildan Chven Utkharit Rato Mizazi მიზაზი არ აგიხსნეს, გითხრეს რომ თუ არ წახვალ ძალით გაყრით. ბრიგადეს როგორც თვითონ უძახიან, გააჩერეს და უთხრეს რომ შენ კიდე აქ ხარ, რას ქვია, ხო გითხარით ჩვენ რომ გაეთრიე აქიდან. ორი თანამშრომელი იყო და ერთი იციან რომ ნამდვილად ნაციონალური მოძრაობის წევრია. სოფელ მაღლაკში Global TV-ის თანამშრომლებს ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენელი და მათთან დაახლოებული რამდენიმე პირი ფიზიკურადაც გაუსწორდა. მიზეზი რომ ვერაფერი აღარ მონახეს, შემდეგ უკვე ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაზე გადავიდნენ. ყველაფერი აუხსენე ხელშეკრულებაში პირობები რაც დევს, ჩვენი პირობები გავაცანე და შემდეგ მაინც ვერაფერს ვერ გავხდით. ხშირია შემთხვევები, როცა Global TV-ის წარმომადგენლებს ავტომობილებისა და ტექნიკის განადგურებით ემუქრებიან. სოფელ ვარციხეში კომპანიის მიკროავტობუს საქარე მინა ჩაუმტრიეს. პატარა მანქანა მოდიოდა გოლფი და აბგონი გამეკეთა და რაღაცა გვესროლეს და ჩაგვიფტრია შუშა. მეედი ჩემი რომ ნელა მოვდიოდი, პაროჩი გამოდიოდი, თორეს შეიძლება საფათო მომავალი უკვე არ გადამატრიალებდა. როგორც რაჭი წახვალ თუ არა და დაგიმტრებთ ყველაფერსო და ამათო მე მიმხედავ ისას თქვენ რომელ ოჯახშიც თქვენ ანტენებს დგამთოთ. მთელი მუნიციპალიტეტი აქეთ იყო ყველა. ნებისმიერ მთელი ქუთაისში თაბუკაშვილის ქუჩაზე მუნიციპალიტეტის თანამშრომლებმა ჯერ მოსახლეობა გააფრთხილეს არ დაეყენებინათ სატელიტური ანტენები, შემდეგ კი Global TV-ის მიკროავტობუსიდან ტექნიკა გაიტაცეს. გავიგე ხმა, ზღურს ეჭკუბებოდნენ 13 14 კაცი იყო მოსული. შევიდნენ მარშრუტკაში, აიღეს 2 ყუთი, გაიტაცეს და გადავიდნენ გზის იქ. მუნიციპალიტეტიდან იყვნენო ხალხი, როგორც იძახის შესულები იყვნენ ხალხთან. მუნიციპალიტეტში კომენტარს არ აკეთებენ. ის თანამშრომლები კი, რომლებმაც Global TV-ის ტექნიკა გაიტაცეს, მეცხრე არხის გამოჩენის თანავე მიიმალნენ.